200 კილომეტრს 7 ლარად გაგატარებს ეს მანქანა და ჩემს ტელეფონზე სწრაფად იტენება. სათამაშო არა? ცხოვრებაში პირველად ვტესტავ ასეთ პატარა ელექტრომანქანას. ძალიან დიდი კომფორტული ადგილია დასაჯდომად, ისე რომ არც ვიწროვდები. სავარძლის უკან გადაწევაც შეგიძლია და წამოწოლა. ხო ჩანს რომ თითქოს ორადგილიანია, მაგრამ სინამდვილეში არის ოთხადგილიანი უბრალოდ სავარძლები არის გადმოწეული და ბარგის ადგილიც რჩება. ჩემი და ლიკას ბარგები დევს შიგნით 32-32 კილოიანი. თავ დრაივში, დრაივში, დრაივში. რატო არ გადადის? აა, მე მგონი კიდე ერთხელ უნდა გადავწიო. ხო, წევთ ხელის მუხლს, თავთ დრაივში და გადაცემათა კოლოფი იმართება ესე. უნდა დაატრიალო. ანგელოზების ხმაც გაისმა. ყველა ელექტრომანქანას ანგელოზების ესეთი ხმა აქვს. საპარკინგი კამერაც აქვს. კონდიციონერი, სავარძლის გათბობაც კი აქვს. აი საკმაოდ სწრაფი მანქანაა, რომ ვერ იფიქრებ ისეთი. სპორტ რეჟიმი აქვს. სპორტ რეჟიმი. აბა დავტესტოთ სპორტ რეჟიმი. ძალიან სწრაფია. მაგარია. თბილისში ეს მჭირდება.